მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია გიორგი ხომერიკი, რომელიც ვეკუას ერთ-ერთი წარმატებული კურსდამთავრებულია. სკოლაში აქტიურად იყო ჩართული არაერთ პროექტში, დღეს კი ასტროფიზიკის განხრით მუშაობს. მე თაკო მილორავა ვარ და ეს ჩვენი რუბრიკა წარმატებული ვეკუადამთავრებულია. გვიანბეთ თქვენ შესახებ. გამარჯობათ, მე ვარ გიორგი ხომერიკი, ვეკუას სკოლა დაამთავრე 2016 წელს. შემდეგ ჩავაბარე ფიზიკაზე. მე ხოლმე ფიზიკაში ვმუშაობ, ასტროფიზიკის მიმართულებით. და სამ შეკითხვებზე გადავიდოდეთ. პირველ რიგში მინდა რომ დიდი მადლობა მოგიხადოთ გადაცემაში მოწვევისთვის. როგორ ფიქრობთ რა როლი აქვს ჩვენ სკოლას თქვენს წარმატებაში? Ну, პირდაპირ ვიტყვი, ვეკუა სკოლაში რომ არ ჩამაბარებინა, ალბათ სულ სხვა მიმართულებით ვიქნებოდი ახლა, სულ სხვა პროფესიის ადამიანი ვიქნებოდი. და მოკლედ რო თქვა, ძალიან დიდი წვლილი აქვს ვეკუა სკოლას ჩემს განვითარებაში. Ну, ცხადია რომ ფიზიკა-მათემატიკური სკოლა არის და ფიზიკა-მათემატიკის გაძლიერების სწავლება აბსოლუტურად ყველასთვის კარგი არის, არ არის აუცილებელი რომ აუცილებლად ან ფიზიკოსი გამოხვიდე ან მათემატიკოსი. და ну, ამის გარდა ვეკუა სკოლაში არის ძალიან ბევრი საინტერესო წრეები. დამატებითი კლუბები და ასე შემდეგ, სადაც ნებისმიერ მიმართულებით შეიძლება რომ განვითარდე. ახლა თუ არა ჩვენი სკოლა თქვენი ერთ-ერთი უპირატესობა? Ну, იმას ვერ ვიტყვი, რომ ნებისმიერ ადგილზე მისვლისას და ნებისმიერ ადამიანთან ლაპარაკისას, რომ უხსენებ, რომ ვეკუა სკოლა მაქვს დამთავრებული, ავტომატურად ეს იმას ნიშნავს, რომ ვიღაცის თვალში ავმაღლდები ან რაიმე მსგავსი, იმიტომ რომ ვეკუა სკოლა მაქვს დამთავრებული. Ну, არა. მაგრამ ჩემთვის ვეკუა სკოლა ნამდვილად არის უპირატესობა. და ეს არ გამოიხატება რაღაც სხვა ადამიანების მიერ შენ მართ რაღაც დამოკიდებულებაში, მარტო იმიტომ რომ რაღაც სკოლა გაქვს დამთავრებული. ეს უპირატესობა გამოიხატება იმ ცოდნაში, რაც ვეკუა სკოლა მომცამე, როდესაც მან სწავლობდი. Ну, რა თქმა უნდა, თვითონ გაკვეთილებმა და მithumetes დამატებითმა წრეებმა, ასე ტურნირის, ოლიმპიადის წრეებმა რაღაც ძალიან დიდი ცოდნა მომცა, მოკლედ მე-7-დან მე-12 კლასამდე. და შემდგომ, როდესაც უნივერსიტეტში ჩავაბარე, საკმაოდ ბევრ საგანში და ასევე სხვა ბევრ სხვადასხვა ადგილას ძალიან გამომადგა ის ცოდნა, რაც ვეკუა სკოლაში მივიღე, მოკლედ. რამე სახალისო ისტორიას თუ გაიხსენებთ, რომელიც სკოლაში სწავლის პერიოდში გადაგხვდათ? იქნებოდი მე-9 კლასში. საკმაოდ ისეთი, ესე რომ ვთქვა, ცელკი ბავშვი ვიყავი სკოლაში და გაკვეთილზე ესეთი ნებისმიერ გაკვეთილზე ესეთი ტრადიციასავით ვქონდა, რომ თანაკლასელებისთვის ჩანთები მოგვეპარა, ისე რომ მათ არ შეემჩნიათ. Да, ну, ам чантების მოპარვა ერთხელ ესე გადავზარდეთ რაღაცაში, ძალიან ბევრი ჩანთა მოვიპარეთ, უცებ მე და კიდე რამდენიმე 2-3 ბავშვმა. Да, ну, გადავწყვეტ ერთ 11 ჩანთა ქონდა მოპარული. Да, გადავწყვეტ, რომ რაღაცა гранდიოზული გვექნა ამ ჩვენი თანაკლასელებისთვის მოპარული ჩანთებისთვის. Да, ну, ам чантები, ეს ჩანთები ბოლოში ზონრებით გადაობით ერთმანეთს, 11-ვე ჩანთა გძლად. და მეოთხე სართულიდან ფანჯრიდან გადაუშვით. ეს საკმაოდ პირველ სართულამდე ჩადიოდა, მოკლედ რა, ესე გადაბმული ჩანთები. Ну, რა თქმა უნდა, ეს ციგნები ამოვიღეთ, რო არ დაემძინებინა და რო არ ჩაყრილიყო ეხა. და ну, თან ეხა საკმაოდ ისეთი დიდხნიანი პროცესი იყო ეს, ჩუმად უნდა გავაკეთებინა გაკვეთილების დროს, თან არ უნდა შევემჩნიეთ, რო ფანჯრიდან ამას უშვებდით ამ ჩანთებს, ეს გადაბმაც არ იყო ეხა მარტივი. ანუ ასე თუ ისე მოახერხეთ და ეს ფანჯიდან რო უშვებდით ამ ჩანთებს, მეხმარებოდა კიდე რამდენიმე 2-3 მეგობარი. Ну, ერთად ვაკეთებდით ამ ყველაფერს, ესე უშვებდით და ну, მე ესე უშვებდი ამ ჩანთებს ფანჯრიდან. დიდად ქვემოთ არ ვიყურებოდი. სხვები ზოგი ჩანთას აბამდა, ზოგი მაწვდიდა იმ სხვა ჩანთას, რომელიც მოსამელი იყო და ну, ასე შემდეგ და უცებ შევამჩნიე, რომ რაღაცა ეს ვინც მეხმარებოდა ეს 2-3 კაცი. ზო გაქრენ რა, ეგ გაიქცნენ იქითკენ. ვაახ, მეთქი რა ხდება თქო. ავდექი და გადავიხედე ფანჯრიდან. ფანჯრიდან გადავიხედე და ასვხედა რომ ბატონი დირექტორი ესე დონ შემოდგმული დგას და იყურება ზემოთკენ. ვაახ, მეთქი ჰოპ და უცებ ესე დაუძახე მათ, დამეხმარეს თქო და უცებ დავიწყე იმ ჩანთების უკან ამოღება.
ну я хатмо да раз мовастрабди что аравис ар шевемчине я уже миқуравла ну а мовигти чантебис страфат даухсенит рагаца да я ха майнц амовден никида састава нацли амовида цавиқванес унда дамацерину нахсна ганмартеба ანუ ჩემი ის იყო რა ქვია, ჩემი ძმაკაცი არის ერთი ლევანი. მაგან ახსნა განმარტების მაგივრად დამიწერა ახსნა განმარტებითი ლექსი დიდი. ანუ ეხლა მაგ ლექსით კარგად გამოვძვერით მოკლედ მაგ სიტუაციიდან. რას ურჩევთ ვეკუა სკოლის მოსწავლეებს? მოსწავლეებს ურჩევ იმას, რომ მაქსიმალურად გამოიყენონ ეს, ნუ რა თქმა უნდა გაკვეთილებსაც უნდა ისწავლონ, მაგრამ წრეები, საოლიმპიადო, სატურნირე ძალიან ძალიან კარგია ნებისმიერი მოსწავლის განვითარებისთვის. არა მხოლოდ საგნობრივ ცოდნას გვიღრმავებს, არამედ რაღაც სპიკერის როლს და ასე შემდეგ. Ну, მოკლედ უნდა ურჩიო ყველას, რომ თუ სურვილი აქვთ და უნდა კონდეთ სურვილი, აუცილებლად უნდა იარონ ამ დამატებით საოლიმპიადო და სატურნირო წრეებზე. ერთ-ერთი, ასე რომ ვთქვა, ჩემთვის მთავარი რაღაცა ვეკუა